მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემის მხარდამჭერია გამოცემობა წიგნები ბათუმში. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემის მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com. ჩანაწერების ხილვა კი რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზე არის შესაძლებელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სწორედ გამოცემობა წიგნები ბათუმში ამ გამოცემობის მიერ გამოცემულ წიგნზე ავტორზე, რომელსაც ჩვენ უკვე ვიცნობთ, იმიტომ ერთხელ მასზე გვისაუბრია დენიელ კიზზე, რომელიც არის ყვავილები ელჯერნონისთვის ამ შესანიშნავი ნაწარმოების ავტორი, რომელმაც დაგვიწერა ასევე კიდევ ერთი კარგი წიგნი, რომელსაც ქვია ბილი მილიგანის მრავალი გონება. ბილი მილიგანის მრავალი გონება ძალიან უცნაური წიგნია იმ თვალსაზრისით, რომ იგი ემყარება ზუსტად ისე, როგორც ყვავილები ელჯერნონისთვის, ემყარება რეალობას და მასში აღწერილია ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უცნაური დანაშაულის ისტორია, უბრალოდ დამნაშავის ისტორია, ესაა კაცის ისტორია, რომელსაც ბრალად ედებოდა რამდენიმე ქალის გაუპატიურება და მათი გაძარცვა და რომელიც უდანაშაულო აღმოჩნდა ფსიქოლოგიური და ფსიქიატრიული პრობლემების გამო. ანუ უდანაშაულო აღმოჩნდა, რადგან მასში დადასტურდა რამდენიმე პიროვნების არსებობა. როდესაც ბილი მილიგანის პიროვნებებს ეუბნებოდნენ პიროვნებების არსებობა დადასტურდა, შინშიოს პიროვნებები ყოველთვის აპროტესტებდნენ და ითხოვდნენ არა სიტყვა პიროვნებას, არამედ სიტყვა ადამიანს, ვინაიდან ბილი მილიგანი იყო რამდენიმე ადამიანი. თავდაპირველად ჩნდებოდა რამდენიმე, ახლა სრულიად აშკარა იყო, რომ როდესაც კაცს ელაპარაკებოდნენ, მას ეცვლებოდა სახე, ეცვლებოდა გაუმეტყველება, ეცვლებოდა ბევრი რამ, ზოგიერთ შემთხვევაში ეცვლებოდა ხელი, ხან ცაცია იყო, ხან მემარჯვენე იყო, ხან ძალიან კარგად ხატავდა, ხან ძალიან უსუსურად ხატავდა და ასე შემდეგ. იმდენად განსხვავებული იყო, რომ არც ერთმა მისმა პიროვნებამ არ იცოდა მეორეს შესახებ არაფერი, თუმცა როგორც მერე გაირკვევა, ერთი ყოფილა ისეთი, რომელსაც ყველა თავისი პიროვნება ჰქონია. საბოლოო ჯამში გაირკვევა, რომ ბილი მილიგანის შიგნით იმალება არც მეტი, არც ნაკლები 24 სხვადასხვა ადამიანი, სხვადასხვა პიროვნება. ანუ აქ გვაქვს ცნობიერების გახლეჩის ძალიან კლასიკური ნიმუში, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურა სრულიად არ არის დაინტერესებული, რომ ეს ასე აღმოჩნდეს, რომელსაც დაადასტურებენ ექიმები, რომელსაც მრავლობითად დაადასტურებენ ექიმები და მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი ამის გამო სწორედ დანაშაული ჩამდენი არ არის უდანაშაულოა, ვინაიდან პასუხს არ აგებს იმ მოქმედებაზე, რომელიც რომ ჩაიდინა არ იცის, იმიტომ რომ პასუხი უნდა აგოს ბილი მილიგანმა და მოქმედებები ჩაიდინა სულ სხვა პიროვნებამ, რომელსაც ის არ იცნობს, რომლის შესახებ მან არაფერი არ იცის. ამიტომ უდანაშაულოა, მაგრამ ამავე დროს ახლა სახში ვერ გაუშვებ, იმიტომ რომ საშიში არის საზოგადოებისთვის და ამიტომ ხდება მისი მკურნალობა. მკურნალობის არსი რაში მდგომარეობს? როგორ შეიძლება უმკურნალო ადამიანს, რომელიც მრავალი პიროვნებისგან შედგება? ერთადერთი გზა არის რაღაც ისეთი უნდა გააკეთო, რომ ეს მრავალი გააერთიანო და იყოს ერთი, რომელიც ერკვევა ყველას გაკეთებული და ყველაფერი ახსოვს. თუ ასე მოახერხებ, რა თქმა უნდა, ადამიანი გამთლიანდება და მთელი ადამიანი უკვე სრული ადამიანია. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი როგორც კი დაინახავს საფრთხეს, იმ წუთას იცვლება იმ პიროვნებად, რომელსაც ამ საფრთხის ატანა შეუძლია. აი მაგალითად, თუ კი მას ტკივა, ის გამოიძახებს სპეციალურ ფიგურას, რომელიც მასშივეა, რომელმაც ტკივილის გადატანა იცის. თუ კი მან აგრესიას უნდა უპასუხოს, გამოძახებული იქნება კაცი, რომელმაც აგრესია იცის. თუ კი მისგან უსუსურობა არის მოთხოვილი, 3 წლის ბავშვი გამოვა მისი სახით და დახატავს რაღაცა 3 წლის ბავშვის ნახატს. თუ არა და თუ მიუშვებთ, აიღებს და დახატავს ისეც როგორიც საჭიროა, იმიტომ ეს მაღალი დონის მხატვარია, უნიჭიერესი კაცი. ერთ-ერთი ეს პიროვნება თაგანი, რომელსაც ქვია არტური, რომელსაც პირველად იცნოს სხვები და გამოიყვანა ეს სხვები თავისი
ნუ რა ვქრათ, რა უწოდოთ სხვებს, ძმები, დები, თავისი თანაპიროვნებები, პირველ მაგამიყვა, რომელიც ინგლისელია და ლაპარაკობს ინგლისური აქცენტით. არტური, რომელიც ძალიან განათლებულია და ბრწყინვალედ წერს და კითხულობს და აზროვნებს არაბულად, მაგალითად, იცის რამდენიმე ძალიან მიუწვდომელი საგანი, მაშინ როდესაც ბილი მილიგანი თვითონ როცა ბილი მილიგანია ასეთი ტალანტით არა აღჭურვილი. ერთ შვენიერ დღეს ექსპერიმენტი ჩატარდა ცალ-ცალკე პიროვნებებზე და გაირკვა, რომ მათ სხვადასხვა IQ აქვთ, ანუ ინტელექტის დონე სხვადასხვა აქვს. 130-დან დაწყებული, ანუ მაღალი ინტელექტიდან დაწყებული, ძალიან დაბალი 60-ით დამთავრებული. ყველას სხვადასხვა ინტელექტი აქვს. ზოგიერთ საერთოდ არ ეზომება ინტელექტი, იმიტომ 3 წლის ბავშვია ინგლისელი გოგონა. არის ერთი გოგონა, ადალანა, ერთ-ერთი პიროვნება, რომლისგანაც შედგება ბილი მილიგანი, რომელიც არის ლესბოსელი გოგო და უყვარს ქალები და რომელსაც სიყვარულის ამბები აქვს და ძალიან ბევრი ის დანაშაული, როცა ქალების მოტაცება იყო და გაუპატიურება, დაკავშირებულია სწორედ ადალანას სურვილთან ვიღაცას ჩაეხუტოს. ანუ პრინციპში კაცმა კი არა, ქალმა გააუპატიურა ის ხალხი. ყველაფერი ამის უკან დგას საიდუმლო. ეს წიგნი იქნებოდა ჩვეულებრივი წიგნი, ძალიან საინტერესო, თუ როგორ იყრის თავს ამდენი პიროვნება ერთ ადამიანში, ეს უკვე იქნებოდა საინტერესო, მაგრამ ეს წიგნი უფრო მეტია, ვიდრე საინტერესო. თავიდანვე გვაფრთხილებს, რომ ეძღვნება ყველა მას, ვისაც ბავშვობაში ძალადობა გადაუტანია. საქმე ის არის, რომ ადამიანი ასეთად, როგორც აქ აღწერილი, არიბადება. ადამიანს ასეთად ხდის სხვა ადამიანი და მისი ძალადობა. თურმე ნუ იტყვით და ბილი მილიგანი ბავშვობიდან არის ძალადობის მსხვერპლი. მასზე, პატარა ბიჭზე იძალა და მამინაცვალმა და იგი გააუპატიურა. და გააუპატიურა და თან შეაშინა, რომ იქ ტრაქტორი ჰქონდა ჩართული და შეაშინა, რომ თუ არ დანებდებოდა, მაშინ ამ ტრაქტორით გალეწავდა, ესე იგი, და დამალავდა საბრძელში და დედას ეტყოდა, რომ გავიდა ბავშვი და აღარ დაბრუნებულა და სხვა. და თავიდან ბოლომდე შეაძულა კაცობრიობა და ადამიანები და მას ეშინია ფიზიკური კონტაქტის, საერთოდ შეხების და კაცების დანახვის დროს სულად ხდება. და მაშინ დაიწყო მასში დაბადება იმ პიროვნებებმა, რომლითაც გონებამ გადაწყვიტა პასუხი გაეცა ამ ცხოვრების სისასტიკისთვის. და ამ პასუხის გაცემაში ჩამოყალიბდა 24 სხვადასხვა პიროვნება. უპირველეს ყოვლისა ესაა თვითონ უილიამ სტენლი მილიგანი, რომელიც არის ბილი, 26 წლის, სიმაღლე 1.83 მ, წონა 86 კილო, აქვს ციცფერი თვალები და წაბლისფერი თმა. რატო ვამბობთ ამას? იმიტომ სხვებს სხვანაირი წონა, სიმაღლე, თმა და ასე შემდეგ აქვს. ახლა თქვენ მეტყვით, როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც ერთი ადამიანია, სხვადასხვა წონისა იყოს, სხვადასხვა დიახ, მას ასე წარმოუდგენია. მას წარმოუდგენია, ეს ნამდვილი არის და ეს ემთხვევა იმას, რაც ვიცით. აი მართლა რო ავწონოთ ბილი მილიგანი, ვისაც უწერია პასპორტში, ის იქნება 1.83 მ და იქნება 86 კილო. მაგრამ არტური, რომელიც მისი ერთ-ერთი პიროვნება, განსხვავებით ამისგან, რომელიც 26 წლისა, ის არის 22 წლის. ლაპარაკობს ძალიან შესამჩნევი ბრიტანული აქცენტით. როცა ეტყვი, რომ აქცენტით ლაპარაკობს, ისეთი აქეთ გეტყვის, რომ არა, თქვენ ლაპარაკობთ აქცენტით, იმიტომ რომ ბრიტანული ინგლისური არის ინგლისური და ამერიკული არის სწორედ აქცენტი და მისთვის ის ისეთივე სასაცილო არის, როგორც ბრიტანელები არიან ამერიკელებისთვის სასაცილო. მათ შორის არაფერი უფრო დიდი სიცილის გამომწვევი არ არის, როგორც ინგლისელების მეტყველება ამერიკულ ფილმებში. რა დარბაზშიც უნდა იყოს, კინოდარბაზს გულისხმობ, ყველა იხოცება სიცილით დაახლოებით ისე, როგორც ჩვენ ვერ შევიკავეთ სიცილის, სხვა შორის ძალიან უცნაურ დროს და ადგილას, როცა აფხაზეთზე და ტრაგედიაზე იყო ლაპარაკი და ქალი მოწმე ლაპარაკობდა, ოღონდ ლაპარაკობდა მეგრულ ენაზე და ეს ამბავი ხდება ნიუ-იორკში და ფილმს რო უყურებთ, ქართველებმა თავი ვერ შეიკავეს და ბევრს გაეღიმა, ზოგიერთს გაეცინა, იმიტომ რომ ისეთ მოულოდნელი იყო მეგრული შუა ნიუ-იორკში და საერთოდ მეგრული ლაპარაკი
იწვევდა ამას, როგორც აი ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, არტურის ლაპარაკი იწვევს ღიმილს და სიცილს ვიღაცისთვის, თვითონ არის უემოციო, დამოუკიდებლად აქვს შესწავლილი ფიზიკა და ქიმია, არის ბრწყინვალე სპეციალისტი თანამედროვე და ძველი არაბული ენებისა, წერს და კითხულობს ამ ენებზე, შესანიშნავად იცნობს სამედიცინო ლიტერატურას, არის ურყევი კონსერვატორი და მიუხედავად ამისა თავს მიიჩნევს კაპიტალისტად, მაგრამ არის ათეისტი. კონსერვატორი ათეისტი ძალიან უცნაური შეხამება. დანარჩენები სხვა პიროვნებები პირველად მან აღმოაჩინა. ანუ ეს ერთ-ერთი მთავარი ბილი მილიგანია, ქვია არტური. ხო, იმისთვის რომ დაბნეულობა არ გამოიწვიოს სხვებში, სხვა ადამიანებში, ნებისმიერი პიროვნება, რომელსაც ქვია არტური, დენი, ჩარლი, რა ვიცი, სხვა სახელები, რეაგირებენ სახელზე ბილი. იმიტომ რომ საპასპორტო იდენტობა მათი არის ბილი მილიგანი. ამიტომ შეთანხმება არსებობს ასეთ, რომ ბილიზე რეაგირებთ. თუმცა ჩვენ ბილი არა ვართ. ძალიან იშვიათად ვართ ბილი. მათი ამოცანა ამ პიროვნებების, რომ ბილი დააძინონ. ანუ ეს პიროვნებები შექმნა ბილმა ბილის გონებამ იმისთვის, რომ ბილი გადარჩეს. იმისთვის, რომ ამინაცვალმა არ გააუპატიუროს, იმისთვის, რომ ცხოვრებამ არ დაჩაგროს, იმისთვის, რომ და შემდეგ. ამიტომ დანარჩენი პიროვნებების ამოცანა არის ბილი ყავდეთ დაძინებული. და მათი ისინი წარმატებით ართმევენ თავს ამას, არის ეს ტერმინი, რომ პიროვნებას ძინავს და არის ტერმინი, რომ პიროვნება გამოდის სინათლეში. ანუ რაღაცა ცენტრალური წრეარი, ნათელი და პიროვნება იქ გამოდის და ახლა ბილი მილიგანი იქნება ეს პიროვნება. ეს შეიძლება იყოს როგორც თქვით არტური, შეიძლება იყოს რეიგენი, რომელიც არის ვადასკოვი ნიჩი, იუგოსლავი, სლავური აქცენტით მოლაპარაკე, 23 წლის, რომელიც დიდია ტანად, 95 კილოა, უზარმაზარი ხელები აქვს და როგორც მისი სახელი გვეუბნება rage, ანუ რისხვა ინგლისური rage და even ისევ again, ისევ rage again, ანუ ისევ რისხვა, ეს არის მრისხანების მცველი. ანუ როდესაც მრისხანება გამოსავლენი საქმეში გამოვა ეს კაცი, ლაპარაკობს ძალიან შესამჩნევი სლავური აქცენტით. ქართულ თარგმანში ეს არის რაღაცნაირად გადმოცემული, როგორ ლაპარაკობენ სლავები ქართულად. სლავების ქართულად ლაპარაკის დროს მაგალითად ყრუფშვინვიერებისა და უბრალო ყრუების, მკვეთრი ყრუების აღრევა ხდება. მაგალითად კარგი კალი არის, თქვათ, ესეთი, ეს დაჭერილი აქვს თარგმნელს, სწორედ ქ-კს, ტ-თს და სხვების ასეთის არევა. რო კითხულობთ, ცოტა უხერხულად იკითხება ეგ ადგილები, იმიტომ რომ ძალიან ჩავერიეთ ქართველები ამ საქმეში, ასე თქვათ, მაგრამ მე მგონი მაინც საინტერესო თარგმნელობითი, ასე თქვათ, გადაწყვეტა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამის გამოხატვა. სხვა შორის დენიელ კიზის ქართულად თარგმნა ძნელია, იმიტომ რომ ელჯერნონში ეს იყო გონება სუსტი ადამიანის მეტყველება, რომელიც საერთოდ ისე იგი ძალიან ურევდა და იქ შესანიშნავად მოხერხდა ქართულ თარგმანში, სანამ ძალიან გამართულად არ ამატყველდა და მე მაღალი სტილით. აქაც არის აქცენტები, ინგლისური აქცენტის გადმოცემა ძნელი იყო, მაგრამ სპეციფიკური სიტყვები აქვთ ინგლისელებს, ოკეის მაგივრად ამბობენ all right და სხვები, ეს ქართულში არის ცდილობა მათი გადმოცემის. ამის გარდა არიან სხვა პიროვნებები, მაგალითად ალენი, რომელიც არის თაღლითი მანიპულატორი, რომელიც ძალიან ახლოსაა დედასთან შედარებით, რომელიც მიიღეს ცხოვრებისგან საუკეთესოსაა მისი ფილოსოფია, ურყავს კარგად დასარტყამ ინსტრუმენტებზე, რიტმის გზნობა აქვს, თმა აქვს მარჯვნივ გაყოფილი და მარჯვენა ხელი მხოლოდ მას აქვს გააქტიურებული, დანარჩენებიც საციები არიან. ამის მერე მოდის გაქცევის ოსტატი ტომი და გაქცევის ოსტატობა ძალიან მაგრად აღწერილია, საბორკილს დაადებენ, ხელბორკილს და ხელს გაითავისუფლებს ხოლმე, შეკრავენ
და იქიდან თავისუფლებს ხოლმე ტექნიკა აქვს, იცის და მე თხოვენ რომ ახსნას, იმიტომ რომ ეს კი ბატონო კაი ადამიანია და უნდა გახდეს, მაგრამ სხვები რო არიან ცუდი ადამიანები და კაცი რო არ მოკლას და ამიტომ რო კრავენ, იმან არ უნდა გაითავისუფლოს თავი და ამ ლოგიკით დაიყოლიებენ და ასწავლის როგორ აკეთებს ამ თავის ამბებს. არის 14 წლის დენი, რომელიც მუდმივად შეშინებულია ეშინი ადამიანებს. ეს დენი დაიბადა სწორედ მაშინ, როდესაც მამინაცოლმა გაუპატიურა. არის 8 წლის დეივიდი, რომელიც არის ერთადერთი, ვისაც შეუძლია ყველანაირი ტკივილის გადატანა. ამიტომ როგორც კი ტკივილი იწყება, იქ საქმეში გადის დეივიდი, რომელსაც დიდი ოსტატობა აქვს ამ საქმისა. ეს სწორედ მაშინ გაჩენილი 8 წლის იყო, მაშინ, როდესაც ის გაუპატიურება მოხდა. არის ქრისტინი 3 წლის ინგლისელი ბავშვი, ცნობილი თავისი საბავშვო ნახატებით, რომელსაც როცა ხატავს ბილი, ვერ ხვდებიან ისინი ციხის ადმინისტრაცია და განსაკუთრებით ისინი უფრო ხვდებიან, რა თქმა უნდა, საავადმყოფოს ხალხი, მაგრამ ციხის ადმინისტრაცია ვერ ხვდება, რომ ამხელა მუტრუკი 3 წლის ბავშვია და ხატავს რაღაცას და ამიტომ ღიზიანდებიან ძალიან. ყველგან ბილი მილიგანი თავისი მრავალი გონებით აღწევს ერთ რამეს. ცემენ, ცუდად ეპყრობიან, სანიტარები ცემენ, ისინი ცემენ, ესენი ცემენ, მუდმივად არის თავდასხმის ობიექტი. ამიტომ ყავს თავისი ამდენი პიროვნება. ქრისტინი მაგალითად კუთხის ბავშვია. იგი კუთხეში დგას ხოლმე, ჭკვიანი ინგლისელი პატარა გოგოა, უყვარს კითხვა და ბეჭდვა, შეუძლია 3 წლისას, მაგრამ დისლექსია აქვს, ლაპარაკი არ შეუძლია. ყვავილების და პეპლების ხატვა და გაფერადება უყვარს, რის გამოც ხშირად იცემება ხოლმე 1.83 მ სიმაღლის მქონე ადამიანი, რომელიც 3 წლის ბავშვია ამავე დროს. და რა თქმა უნდა, ვერავინ ამას ვერ იჯერებს. ის რაც ხდება ამ წიგნში არის ნიშანი იმისა, რომ რა უძლური ვართ ჩვენ წარმოსახვა, როგორ არა გვაქვს, როგორ ვერ ვხედავთ ამ პიროვნებებს, თუმცა აშკარა არის, რომ კაცი სხვადასხვა. აშკარა სხვადასხვა ხმა, სხვადასხვა საქციელია, სხვადასხვანაირად იქცევა, მაგრამ ყველას გონია, რომ თავს იკატუნებს და გვატყვევს. ყველას გონია, რომ ბილი მილიგანი თაღლითია. ისინი ვერ ხვდებიან, რომ იგი თაღლითი არ არის, ის უბრალოდ ავტომატურად მოქმედებს თავდაცვის ინსტინქტით და ის პიროვნებაა, რომელიც იმ მომენტისთვის გაუძლებს იმ გამოწვევას, რომელიც არის. ამიტომ მაგალითად ქრისტინს ყავს ძმა, 13 წლის კრისტოფერი, რომელიც ასევე ბრიტანულად ლაპარაკობს, იმიტომ ესენი ბრიტანელები არიან. ესაა დამჯერი, მაგრამ შფოთიანი, უკრავს გარმონზე, პატარა გარმონიკაზე, ტუჩის გარმონზე უკრავს. ქრისტინივით მოვარდისფრო ქერათმა აქვს, შუბლზე მოკლედ შეჭრილი. ასე წარმოიდგენს თავის თავს. მაშინ როცა ერთი პიროვნება სარკეში რო ჩაიხედოს, ერთი არა, არის 1.83 და 86 კილო, მაგრამ თავს ასე ხედავს ხოლმე და როგორც გითხარით, მასში არის კიდევ ერთი პიროვნება, ლესბოსელი გოგო, 19 წლის ადალანა, რომელიც არის მორცხვი, მარტოსული, საკუთარ თავში ჩაკეტილი, წერს ლექსებს, დანარჩენებს უმზადებს საჭმელს და სახს ულაგებს, მეჩხერი შავი თმა აქვს და რადგან ყავისფერი თვალები დროდადრო უთამაშებს, ამბობს, რომ მოცეკვავე თვალები აქვს. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ყველა ეს ტალანტი, რაზეც ითქვა, ვიღაცა ხატავს, ვიღაცა საჭმელს აკეთებს, ვიღაცა არაბულად ლაპარაკობს, ვიღაცა მედიცინა იცის, ვიღაცა ფიზიკა, ყველა ეს ტალანტი არის ბილი მილიგანის ტალანტი. ოღონდ განაწილებული სხვადასხვა პიროვნებაში, ხომ ნათელი ერთ კაცში არის ეს თავმოყრილი. ანუ ჩვენს წინაშე არის გენიოსი, რომელიც ცხოვრების ბედუკუღმართობამ და განსაკუთრებით მასზე ძალადობამ დაშალა. და ჩვენი ამოცანა არის ეს დაშლილი გავამთლიანოთ. ცით ფილოსოფიაში მოხდა ასეთი ამბავი, რომ თავდაპირველი ფილოსოფია, მაგალითად სოკრატეს ფილოსოფია და პლატონის ფილოსოფია იყო სინკრეტული, იყო ერთიანი, მთლიანი, როგორც ბერძნული ანტიკურობა და ამაში იყო მისი ძალა. მერე მოვიდა არისტოტელე, რომელიც არის პირველი მეცნიერი და ეს ყველაფერი დაშალა ნაწილებად. ქიმია გამოყო ფიზიკისგან, ფიზიკა გამოყო მეტაფიზიკისგან და ასე.
რადგან დიდი საქმე გააკეთა და მარქსმა მას კაცობრიობის დიდი თავი უწოდა და სხვა, მაგრამ პლატონის და სოკრატეს გადასახედიდან, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად უნიჭოდ იქცეოდა და საბოლოო ჯამში, როცა მან სამყარო დაანაწევრა, მისმა ესენი ყველა ერთმანეთის მოსწავლეები იყვნენ. სოკრატეს მოსწავლე იყო პლატონი, პლატონის მოსწავლე იყო არისტოტელე, სოკრატემ თქვა, რომ ყველაფერი ერთიანია, პლატონმა თქვა, რომ ყველაფერი სინთეზია, ამან თქვა, რომ ყველაფერი დაშლილია და ამისმა მოსწავლემ ალექსანდრე მაკედონელმა დაინახა, რომ ყველაფერი დაშლილია და თქვა, უნდა გავამთლიანო. და დაიპყრო და ყველა ბერძნულად აალაპარაკა. რა თქმა უნდა, ამით დედაუტირა თავის მახსოვებელს, უპირველეს ყოვლისა, იმიტომ პირველად მისი ქვეყანა დაიპყრო, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე დღეს გააუქმა მისი აზრი, ზუსტად ასე ხდება აქაც. ზუსტად, ისე იგი ძალადობის გამო სინკრეტული ერთიანი მთლიანი ადამიანი დაიშალა. და იგი არისტოტელეს დონეზე გახდა 24 ადამიანი. მაგრამ მოდიან ექიმები და ცდილობენ, როგორც ალექსანდრე მაკედონელი, ექიმი ცდილობს, რომ ეს 24 შეაერთოს და აქციოს ერთად. და ისინი აღმოაჩენენ ამ პიროვნებებში, სადაც არის კევინი, ვოლტერი, ეიპრილი, სემუელი, უამრავი ვინმე არის კიდე სხვადასხვა ფუნქციის მატარებელი, ისინი ბოლოს და ბოლოს აღმოაჩენენ 24-ს, რომელსაც ქვია მასწავლებელი. მასწავლებელმა იცის ყველაფერი. მასწავლებელს არ აქვს სახელი, მაგრამ მასწავლებელი ერთადერთია, რომელმაც ყველაფერი იცის, რაც იციან მისმა თანასულებმა, თანაპიროვნებებმა. ანუ, აი იმან რომ არაბული იცის, იმან რომ ხატვა იცის, იმან რომ მუსიკა იცის, იმან რომ ქიმია იცის, იმან რომ ფიზიკა იცის, იმან რომ კერვა იცის, იმან რომ საჭმლის გაკეთება იცის, აი მასწავლებელი ერთადერთი, რომელმაც ეს ყველაფერი იცის. ანუ მასწავლებელი არის სწორედ ბილის მთლიანობა. ბილი, რომელსაც კიდე ქვია დანაწევრებული ბილი, ბილი. ბილი და მასწავლებელი არის ერთმანეთის სრული ანტიპოდები. ბილი არის გაყოფილი კაცი, მასწავლებელი არის მთლიანი კაცი. ახლა არის ამოცანა ბილი იქცეს მასწავლებლად. ეს არის მეცნიერული ამოცანა, რომელსაც თავს ართმევს ოჰაიოს შტატის ქალაქ ათენის წყინვალე ფსიქიატრიული კლინიკა და შესანიშნავი ექიმები. აქ ნაჩვენებია ექიმები, ექთნები, სანიტარები არა, რა თქმა უნდა, ეს ზუსტად როგორც სხვა კიზისთან მართალია სხვანაირად იწერება, მაგრამ იქიდანაც ხო ვიცით სანიტარები რა ხალხია. აქაც, მაგრამ იქ ექიმებიც ისეთები არიან, აქ ექიმებს ეწოდებათ და ექთნებს ეწოდებათ და ყველას ესმის, რომ ეს კაი კაცია, მაგრამ პრესა ებრძვის. და როგორც კი მისი გამთლიანება იწყება, რა თქმა უნდა, მას უჩნდება ადამიანური სურვილები, მაგალითად, რაღაცა გავიდეს, ვიღაცას დაელაპარაკოს, რაღაცა, როგორც კი ვიღაცა გაიგებს, რომ ამას გაუღეს ეს კარი და ბაღში გავიდა და სხვა, ეგრევე ჩნდება სტატია, რომ გამაუპატიურებელი, დამნაშავე, სეირნობს და ესაა მედიცინა და ეს იდიოტები რაებს აკეთებენ და სხვა. ანუ საზოგადოებრივი აზრი, სამეცნიერო აზრის საწინააღმდეგო ცდილობს, რომ ადამიანი არ გამთლიანდეს, არ აღიქვამენ მას ადამიანად. ანუ მის ერთ-ერთ არსს თვლიან მის საბოლოო არსად. რაც დიდი შეცდომა, იმიტომ 24-ია ეს და 1/24-ს თვლიან ერთად. ასეთი ფორმულა აქვს, რომ 1 გავყოფილი 24-ზე უდრის 1-ს. და რა თქმა უნდა, ეს ღრმა შეცდომა რო არ თქვა, საიდან იბადება ასეთ შეცდომები. და ამით ისინი ფილოსოფიურად ასევე ამბობენ, რომ თვითონ ადამიანის, ნებისმიერი ადამიანი არ არის 24 ნაწილიანი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს აქვს ფრაგმენტაცია და ყოველთვის ჩვენ თავს არ გავართ ხოლმე და ჩვენ ხო ხშირად გვითქვანს, რომ ის მე კი არ ვიყავი, მე კი არ ღვინო მათქმევინა და ერთხელ ერთ-ერთ მანქანაში ვზივარ და ერთ-ერთი კაცი ცუდად მოიხსენიე და ყველამ გაოგნებულმა შემხედა, იმიტომ იმ კაცის ძმას მიყავდა ეს მანქანა და მე დამავიწყდა. იმიტომ რომ ადამიანს ფროიდი ამტკიცებს, რომ აქვს უნარი ესეთ დავიწყებების და წამოწდენების. მე რა თქმა უნდა 1000 ბოდიში ვთქვი და დღემდე დავინახავ თუ არა ეს მახსენდება, მაგრამ იმას უკვე არაფერი არ შველის, რაც მე წამოწდა. და სხვათა შორის არ ვიყავი გულწრფელი იმ მომენტში, მაგრამ ამის დამტკიცება შეუძლებელია ახლა.
იმიტომ მე სინამდვილეში მიყვარს ის კაცი, ვიზეც იყო ლაპარაკი, მაგრამ იმ დღეს წამოუცდა რა, სხვადასხვა განსხვავებული პედაგოგიური მიდგომები აღმოგვაჩნდა და ამიტომ ეს ძალიან უცნაურია. პრესა ცდილობდა ამ შემთხვევაში, ამერიკული პრესა ცდილობდა, რომ არ დაეშვა ადამიანის გამთლიანება. და ეს არ არის იული პროცესი, ასეთი ტიპის მკურნალობა. არ არის იული პროცესი, იმიტომ რომ იგი მრავალმხრივია, ყველამ უნდა დაიჯეროს, რომ კაცი გამთლიან და ყველა ასე უნდა ელაპარაკოს, მაშინ როდესაც ყველა წინააღმდეგობას უწევს. ახლა გასაგებია, ამან რო თქვა, რომ გამთლიან და მასწავლებლის სახით და რო თქვა, რომ ის ამდენი წლის იყო, როცა მამინაცვალმა გააუპატიურა, ეს მოხდა, ის მოხდა, ის მოხდა, ის მამინაცვალი ცოცხალია, ისინი და ამბობენ, რომ ეს ბავშვი ტყუის, რა თქმა უნდა თაღლითი რა გაუპატიურე როგორ გეკან მე მაგის კაცი ვარ და როგორ მაბრალებს და სხვა და პრესას აქვს უნარი ამათ დაუჯეროს არა იმას რომელიც მსხვერპლია არამედ იმას რომელიც მოძალადეა იმიტომ რომ მოძალადე უკეთესად ლაპარაკობს ფსიქოლოგიური თვალსაზრისით იგი მთლიანია ის მოძალადე არის და ეს ცუდია რა თქმა უნდა მაგრამ ლაპარაკობს როგორც სახელმწიფოები ლაპარაკობენ ხოლმე, რომელიც განსაკუთრებით დამნაშავეები არიან, გადასარევად ლაპარაკობენ მახსოვს რუსეთ-თურქული კონფლიქტის დროს რუსეთის პრეზიდენტმა იმ ნათქვამზე, თურქეთის პრეზიდენტის ნათქვამზე, რომ ჩვენ ნატოსთან ერთად რუსეთს ავიღებთ და რაღაცა, რუსეთის პრეზიდენტმა სერიოზულად კი არ უპასუხა, დასცინა და თქვა, ჩვენი ცეკვისა და სიმღერის ანსამბლი აიღებს თურქეთსო. და ყველა გააჩინა, იმიტომ რომ შთაბეჭდილება ისეთი იყო, რომ ეგ უფრო მართალია, ვიდრე თურქეთი ვინმეს დახმარებით, რომ ოდესმე რუსეთს ომს მოუგებს. შთაბეჭდილება ისეთი იყო, რომ ამ წარე ხუმრობაში რაღაცა იყო ელემენტი, იმიტომ რომ მოძალადე კარგად ლაპარაკობდა. ამხანაგი სტალინი ძალიან კარგად ლაპარაკობდა ხოლმე ძალის პოზიციიდან. ამერიკის შეერთებული შტატები ხშირად ლაპარაკობს კარგად ძალის პოზიციიდან. ძლიერებს კარგი ტექსტები აქვთ. და ძლიერებს უჯერებენ ხოლმე. ამხანაგი სტალინი დღეს რომ სოფლიო კრიტიკის დიდი ის არის სუბიექტი და ობიექტი, ომის დროს უნდა გენახათ ან ამერიკაში ან ინგლისში რა ვიწერებოდა მასზე და ის ხო დიდ გენიოსად იყო ცნობილი და არა დასამალი რომ მერეც კი აგერ ახლახან მონტეფიორემ რო წიგნი დაწერა ვერ დამალა რომ ამხანაგმა სტალინმა ბევრი წიგნი წაიკითხა ხო სხვა ვიღაცა რო ყოფილიყო მტრულად განწყობილი ადამიანი თო მაგას დამალავდა და იტყოდა რომ წიგნური იყო და იმიტომ იყო ბოროტი მაგრამ ამხანაგმა სტალინმა დიდი თავსატეხი გაგვიჩინა იმიტომ რომ ბევრი წიგნი წაიკითხა თურმე ისე როგორც ამხანაგმა ჰიტლერმა ძალიან ბევრი ოპერა ნახა მაგრამ არ გვეშველა არაფერი მათი სასტიკის თვალსაზრისით ამიტომ როდესაც მამინაცვალმა თავი დაიცვა და თქვა რომ ეს ბავშვი ტყუის და სხვა ბილი მილიგანის მიმართ გაჩნდა ეს გრძნობა რომ ეს ხო ბოლოს და ბოლოს ხო ამან გააუპატიურა ეს გოგოები ხო ამან გაძარცვა ხო უპოვეს თითის ანაბეჭდები მათი ბარათები გაანაღდა ფული წაიღო და ყველაფერი ეს ხო ჩაიდინა და არ ჯერათ რომ ეს სხვადასხვა კაცი იყო ჯერათ რომ ერთმა ჩაიდინა ეს ვინაიდან ადამიანის გონება შეზღუდულია ჩვენ ვართ გონება შეზღუდული და ვერ წარმოგვიდგენია ასეთი რამ და ვინაიდან არ გვჯერა იმ მეცნიერების რომელიც ამბობდა ეს არის 24 პიროვნება ერთში თავმოყრილი ამიტომ ჩვენ გონია რომ რაღაცას გვატყუებენ და საკუთარ თავში არ ვიხედებით ჩვენ ამდენი პიროვნება ვართ ხოლმე და რა კარგი შანსები გვაქვს ფრაგმენტაციის როდესაც ადამიანი სხვადასხვა როლშია იგი ყოველთვის ამბობს რომ აი ბევრ საქმეს აკეთებს მაგალითად მე შემიძლია სხვაზე არა საკუთარ თავზე ვთქვა რომ მე ვარ პარლამენტის წევრი მეტიც პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე ანუ რაღაც საქმეებს ვასრულებ ვარ აი ამ გადაცემის წამყვანი ვარ სამ უნივერსიტეტში პროფესორი ერთგან სრული მეორეგან სრული მოწვეული მესამეგან არასრული ასოცირებული და მოწვეული გარდა ამისა მე ვთარგმნე ილიადა, ვთარგმნე ბევრი რაღაც სხვა, ახლა ვთარგმნე დიდ ნაწარმოებს, არ ვიტყვი რომელს. გარდა ამისა კიდევ ყავს მენეჯერი, რომელმაც წიგნი ძალად დამაწერინა, ვთქვათ.
და ეს ყველაფერი მე ვარ, მაგრამ გარდა ამისა მე ვარ კაცი, რომელსაც გული დაწყდა ბავშვობაში, რომ მუსიკა მიატოვა, ხელი რომ მოიტეხა და მაშინ კი ძალიან გაუხარდა, მაგრამ მე მაინც გული დაწყდა და რომელმაც თავის მუსიკოს მეუღლეს თხოვა, რომ მისთვის ესწავლებინა ბეთჰოვენის მერვე სონატის მესამე ნაწილი და რაღაც პერიოდში ამ მესამე ნაწილს ისე უკრავდა, ვითომ დაკვრა იცოდა. ანუ რაღაცნაირად ტექნიკურად ასრულებდა, მე ეგონა რომ სულ გეკნებოდა ეს ცოდნაებს, ხელას მიუჯდა ფორტეპიანოს და თავი მოეჭრა მრავალ ადამიანში, თან ტელევიზიის და სხვების თვალწინ, იმიტომ ვეღარ დაუკრა. მაგრამ ეს ყველა არის ერთი ადამიანი, რომელსაც კიდე უყვარს, ისე იგი ღამღამობით კითხვა, კიდე უყვარს სერიალების ყურება, კიდე უყვარს სპოილერი არის სასტიკი, იმიტომ რომ მაგას არ უნდა დაელაპარაკო, იმიტომ რომ ეგრევე გეტყვის ჯონ სნოუს შეცახებ ყველაფერს, ახლა თავ შევიკავებ უბრალოდ. სანამ გამოსულა ის სერია, რომელშიც რაღაცები გაირკვევა, იმიტომ ვიცი რომ ქალები დამზდებენ მერე მოსაკლავად. ერთხელ მახსოვს House of Cards-ის ძალიან სერიოზული რაღაც გავამხილე წინასწარ და ძალიან ვაწყენინე, ძალიან კარგ ადამიანს, დღემდე არ ვიცი როგორ რანაირად, ასე თქვათ, მოვიხადო ბოდიში და რა ვქნა ისეთი რომელიც ans. მაგრამ ეს ყველაფერი რომ ერთი კაცია, კიდე ამას ემატება, ხო, რომ რაღაცა უნარჩვევები აქვს, მაგალითად ატარებს მანქანას, ატარებს ველოსიპედს, მაგრამ არ ატარებს მოტოციკლს, აქვს ცურვის შესანიშნავი უნარი, მაგრამ ბატერფლაით ვერ ცურავს და მთელი ამბებია. ეს ყველაფერი ერთი ადამიანია. წარმოიდგინეთ, რომ იგი რო ჩავარდეს მძიმე განსაცდელში, მისი ფრაგმენტაცია უკვე მომხრარია, ეს უბრალოდ იმ ლევანს, რომელიც კითხულობს ლექციას, არ ეცოდინება ის ლევანი, რომელიც არის პარლამენტის წევრი, თო იქაც და იქაც ივარგებს. უბრალოდ ვიღაცამ შეიძლება შეატყოს, რომ კითხვას რო დაუსვამენ ლექციაზე, უცებ მან შეიძლება უპასუხოს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის ამბავი მასე არ არის. ანუ იმ წუთას სხვა პიროვნებად იქცევს, რომელიც წინას არ იცნობს. ამ საფრთხეში ყველანი ვართ და გარკვეული გაგებით ჩვენ ყველა უკვე ვყოფილ ვართ ამ მდგომარეობაში, როცა არ ვიცით, არ გვესმის, რაც გვეკითხებიან, როცა სხვაგან ქნის მისი გონება, მისმა თავისმა წონამან, რუსთაველმა რო გვითხრა. ამიტომ ჩვენ დენიელ კის დიდი მადლობა უნდა უთხრათ ამ შესანიშნავი წიგნისთვის და განსაკუთრებით დიდი მადლობა უნდა უთხრათ გამომცემლობას წიგნები ბათუმში, იმიტომ რომ მან პოპულარული აქცია ის ლიტერატურა, სამეცნიერო ფანტასტიკის ის დარგი, რომელიც მძიმედ იკითხებოდა მსოფლიოში, მაგრამ ელჯერნონის შემდეგ ვითარება, რა თქმა უნდა, შეიცვალა. რო შევადაროთ ეს ორი წიგნი, ამას გაგრძელება აქვს კიდევ და მისი გაგრძელება დაიბეჭდა მხოლოდ იაპონიაში და გამოვიდოდა ამერიკაში მხოლოდ მაშინდელ რაც გადაიღებდნენ ფილმს, ფილმი არ გადაუღიათ, ასე რომ გაგრძელება ინგლისურად ჯერ კიდე არ გვაქვს. დენიელ კიზი, იცით, იყო საშინელ გარდაცვალებათა ხანა, განსაკუთრებით სამეცნიერო ფანტასტიკაში. 2012 წელს გარდაიცვალა რეი ბრედბერი. პრინციპში ჟანრი დაობლდა. 2014 წელს გარდაიცვალა დენიელ კიზი. და ახლო დროში ბევრი ფანტასტი მწერალი გარდაიცვალა. ეს ხდება ხოლმე, ახლაც არის ასეთი მძიმე სიკვდილების ხანა, მოგეხსენებათ, დევიდ ბოუის სიკვდილის შემდეგ მონელებული არ არის, როცა მიყვა ხალხი, რაც განსაკუთრებით მწერლობაში მოხდა რაღაც საშინელება, როდესაც ეკო და ჰარპერლი ერთ დღეს გარდაიცვალნენ და გაიმეორეს ძველი რეკორდი შექსპირის და სერვანტესისა, რომელიც ასევე ერთ დღეს გადაეცა. მე შორს ვარ იმასთან, რომ ეკო შექსპირს შევადარო ან ჰარპერლი სერვანტეს, უბრალოდ ესენიც და ისინიც თავისი დროის ყველაზე დიდი მწერლები იყვნენ, ამაშია საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენი დროის მწერლობა იმ მწერლობას შეიძლება ვერ იჯიბრება, ნუ რავინ მეტყვის, რომ უმბერტო ეკო რომ მოკვდა, მასზე დიდი მწერალი დადიოდა დედამიწაზე. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვეტყვიან ქართველებს, იმიტომ უმბერტო ეკო თითქმის ქართველი იყო და მისი ოქროს სიტყვები ქრისტიანზე არასოდეს არ იქნება დავიწყებული. ამავე დროს ეს იყო თითქმის ერთადერთი ევროპელი ინტელექტუალი, რომელმაც იცოდა გალაქტიონის სიდიდის შესახებ. გამოვეთხოვოთ დენიელ კის, მადლობა უთხრათ გამომცემლობას წიგნები ბათუმში
შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უხსმენდით გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემას რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ, გადაცემის მხარდამჭერია გამოცემობა წიგნები ბათუმში. გვისმინეთ ონლაინ მისამართზე რადიო შოკოლადი.com, გადაცემის ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზე არის შესაძლებელი. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ Facebook-ის გვერდზე თქვენი კითხვები, რჩევები და სურვილები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, ხმის რეჟისორი დავით შორშოლაძე.